Politikuri gadat qatilebe biasia pasaben sa parlamento umravlesto bisseure bigigi უგულავას საქმესთან დაკავშირებით საქალაქო სასამართლოს მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას. Როგორც ჩანს მოსამართლეებს ვალი აქვთ ნაციონალურ მოძრაობასთან. Ასე გამოახმაურა მანენა კობახიძე გიგი უგულავას საქმესთან დაკავშირებით მოსამართლე გიორგი არევაძეს მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას. ეკაბესელია კი არ გამორიცხავს მომავალში არასწორი გადაწყვეტილებების მიღებისთვის კონკრეტული მოსამართლეების საქმის შესწავლა დაიწყოს. სასამართლო და მართსაჯულება ღიად ჩაუდგეს ხელისუფლებას ოპოზიციაში, ესეთი რამ მართლაც უპრეცედენტოა. მე ვფიქრობ, რომ კუბლაშვილი ალბათ სრულფასოვნად ვერაცნობიერებს იმ პასუხისგებლობას, რომელიც მას აკისრია ქართული ხალხის წინაშე. რატომღაც ამ ადამიანებმა ჩათვალეს, რომ მარცაჯულების განხორციელება ეს არის ნაციონალური მოძრაობის სამსახურში ყოფნა. ეს ნიშნავს, რომ მოსამართლეები განზრახ არღვევენ კანონს და ემსახურებიან ერთ კონკრეტულ პოლიტიკურ ძალას. ამ სამართლეების საქმიანობა იქნება ძალიან სერიოზულად შესასწავლი. ეს გადაწყვეტილება არის აბსოლუტურად პოლიტიკური. როგორც ჩანს, სასამართლო ვერ გათავისუფლდა იმ პოლიტიკური ზეგავლენისგან, რაც წლების განმავლობაში იგრძნობოდა სასამართლო ხელისუფლებაზე. მაშინ პოლიტიკურად, ასე ვთქვათ, მოტივირებული პროკურატურა ახდენდა ამ ზეგავლენას და პოლიტიზირებული იყო პროკურატურა. დღეს პროკურატურა თავისუფალია თავისთავად ამ გავლენისგან და თვითონაც, რა თქმა უნდა, არანაირ ზეწოლებს არ ახდენს და არც უნდა მოახდინოს და ვერც მოახდეს სასამართლოზე, მაგრამ სამაგეროთ არის მეორე ძალიან დიდი ტვირთი, რომლის დიდვაც, როგორც ჩანს, უწევს სასამართლოს. ეს არის ნაცმოძრაობისგან დადებული ტვირთი. ყველა ეს მოსამართლე სამწუხაროდ, როგორც ჩანს, ვალშია ნაცმოძრაობასთან.